დაწყოთა ელენე, თქვენ ხართ დღეს ჩვენთან ერთად და ეს ნიშნავს, რომ მუსიკის გარეშე ვერ ჩაივლიდეთ დღევანდელი გადაცემა და მუსიკაზე განსხვავებულად საუბრობთ ხოლმე, საუბრობთ მუსიკის როლზე. მუსიკას ხო საერთოდ ყველგან არა. რა თქმა უნდა. მუსიკის გარეშე ერთი წამიც არ გადის, ვერც ვამჩნევთ. ყველგან არის და მე შორის რეკლამაშიც. და ეხება. დიდი როლს ასრულებს. აი ჩვენი სტუმარია ჩემი მეგობარი გიორგი ებრელიძე. რომელთანაც მაკავშირებს 10 წლიანები, ასე ვთქვათ რა. როგორ მეგამოთხოვა 10 წლეულები. აჰა. 10 წლეულები თანამშრომლობის და მეგობრობის, რა მართლა ბევრ რამეზე გვიმუშავე ერთად და რავი, თვითონ გიორგი მოყვეს, იმიტომ გიორგის უფრო მეტი ვიმუშავე და მე ვარ ის, ვინც მუსიკას ვერ რეკლამებს. ამის გარდა გიორგი აკეთებდა სულ მთელი ცხოვრება ძალიან მაგარ რეკლამებს. ხო, ამით დავიწყოთ. აი იმაში რომ ძალიან მაგარი გამოსულიყო, რამდენად დიდი არის მუსიკის როლი? მადლობთ მოწვევისთვის, გამარჯობათ. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. რა ვიცი, ნუ მე ხა რეკლამაში რომ მუსიკა ასრულებს პრინციპში ზოგ შემთხვევაში გადამწყვეტ როლს, ეს აღიარებულია, იმიტომ რომ რეკლამა ისეთი ფენომენია, რომელსაც რაღაცა პერიოდი უყურებ, მერე გბესდება და მერე უსმენ. ან მერე გამახსოვრდება არა მარტო რაღაცა სახეები ვიზუალური, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გამასწორდება ხმა და ის მელოდია ან რაღაცა ფრაზა თუნდაც. და მე უკვე ასოციაცია ანუ საუნდი და მუსიკა არის დაახლოებით იგივე მნიშვნელობის რეკლამაში როგორც არის გამოსახულება. ამიტომ კარგია რომ ეს თემა არჩიეთ, იმიტომ რომ რეკლამა და მუსიკა არის ფაქტიურად ერთმანეთისგან განუყოფელი. თანხმედრაშიც უნდა იყოს ერთმანეთთან, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ერთი კოკაკოლის რეკლამა რო ამბობთ, ხო? Always Coca-Cola-ის მელოდია ხო გახსოვთ? უყურებ არ უყურებ, რომ სარტქვან, უბრალოდ დაუკრან. აი Coca-Cola-ს რო არ ახსენ, ხო ზუსტად ის რა თქმა უნდა. და მომენტალურად გახსენებს იმ პროდუქტს, გესმის? იგივე მე ვარსკვლავების გაჩენამ რეკლამებში, Michael Jackson-ის სიმღერების, Pepsi-Cola-ის რეკლამებში თუ გახსოვთ რა. იხ, რა თქმა უნდა. და უკვე აი ეს მე და გიორგის ნამუშევარი შეიძლება. ეს ესეც არის ზუსტად ის შემთხვევა, როცა გესმის სულ მიდიხარ ამ ასოციაციაზე. ეს არის მაქთის ყველასთვის ცნობილი რეკლამა. ანუ ეს მელოდია გახდა მაქთის რაღაცა სიმბოლო, რომელიც მერე ზუმერებშიც იყო, ანუ რაღაცა ეხაც მოსახურებაში. ხო, კრედიტზე რომ რეკავ, ეხაც გესმის და მე ხშირად რეკავ ხოლმე კრედიტზე. მე მიწევს ლები გავიდეს ამ მელოდიას, როგორც კი მოისმენ ეგრევე ასოციაცია მიდის მაინც მაქთის რეკლამასთან, წაის ქალბატონი რო დადის ქუჩაში. ეს ქალბატონ ჩემი ყოფილი ცოლი. ესეც კიდე ერთი ელემენტი რეკლამის წარმატებისა. ამ ერთი კონცეფცია ამ კლიპის ერთად მე და გიორგი მოვიფიქრეთ იყო ის რომ უკან დადიოდნენ თავარი გმირები, რა გოგო და ბიჭი. დიახ, ეგეთ არის. თავარი გმირები წინ დადიოდნენ და მთელი სამყარო დადიოდა. არა, თუ უკან დადიოდნენ. გადაღების დროს დადიოდნენ უკან. და მე რო დავატრიალეთ მონტაჟის დროს, გამოვიდა რომ მთელი სამყარო უკან დადიოდა და ესენი მიდიან ერთმანეთის კინო. და кайცი თუ დრო მაგსენდო და კარგია, თუ ჩავდეს ვიღებთიც რა. ძრო და მე რენ ახარ ახალ მუსიკაზე ვლაპარაკობთ, მართლა ეს მელოდია გახდა მე ამის რაღაცა ვარიანტები გაკეთე და მოკლე ვერსიები რაღაცა და რომელიც მარკეტინგულად იყო ძალიან კარგად გამოყენებული მაქთის. ხო, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც არის სრულმეტრაჟიანი და შემდგომ ხო არის ხოლმე რეკლამის ფასი. კი, მე კეთდება იმის მოკლე ვერსიები, ან კეთდება რაღაც ტიზერებს უძახიან მოკლე ვერსიები და მე იზდება. ესეთი ვისიც არის, მაგრამ რა შეეხება თვითონ რეკლამის ფენომენს, რომ აქამდე შუარი ამაზე ლაპარაკი, რომ ზოგი ამბობს, რომ რეკლამა არის ხელოვნების ერთ-ერთი დარგი, სფერო. ზოგი ამბობს, რომ ეს არის ბიზნესი და მხოლოდ და მხოლოდ ის არის მარკეტინგი, მეტი არაფერი. მაგრამ მე ვთვლი, რომ ხა კარგად გაკეთებული რეკლამა ხელოვნება, აბსოლუტურად რეკლამა არის ბიზნესი, მაგრამ თავარი მაინც რაშიც ვეთანხმები, რომ ყველას რეკლამა ისეთი უნდა გაკეთდეს, რომელიც გაყიდის იმ პროდუქტს და არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე დაშენდა თუ რაღაცა ფესტივალი მოვიგოთ რა. ეგეც არის, რომ იმან რაღაცა ზუსტი მისამართი აქვს რა, რომ ამან უნდა იმუშაოს მყიდველზე და იმ პროდუქტთან უნდა მიიტანოს. და ამ შემთხვევაში მუსიკა ხო განწყობაა რა და სწორი მუსიკა ჯერთი განწყობას გიქმნის. მე თუ ზუსტად არის დაწერილი, ხდება ლეიტმოტივური.
რაც მნიშვნელოვანია. მართალია. და ლეიტემბრული შეიძლება გახდეს რა, არა მარტო მელოდია გახდეს ლეიტმოტივი, არამედ ტემბრი და გამახსოვრდეს პლუს, რომ ამ პროდუქტს ეს ტემბრი ეკუთვნის. მაგრამ შეიძლება თვითონ გამოსახულებას და რეკლამაც იმდენად თქვა ცუდი იყოს ასე დავარ თქვა უხეშად ვიტყვი, იმდენად არ მოგვეწონოს ჩვენ, მაგრამ მელოდია ხმა იყოს ისეთი დასამახსოვრებელი, რომ ამან გააბათილოს თქვა ის. არის ეგეთი შემთხვევები, მაგრამ ჯამში მაინც გამოდის, რომ ის რეკლამა შედგა, იმიტომ რომ იმ მუსიკამ შეასრულა ის ფუნქცია, რაც სხვა ის ხოდაშორის რუსეთის ბაზარზე რო ავიღოთ. ჩიტო გრიტო რო გაისმანს 100% მაპადეთ ხო ახლა რუსეთს. რუსეთს აპროცენტიანი ქართული პროდუქტი იყიდება, ხვდები? აი რაღაც ესეთი ასოციაციები, რომელიც მუშაობენ იმ ბაზარზე, სადაც შეგეკ შენი საკუთარი პროდუქტი რა. ქართული სუფრის кейფის მელოდია მაგალითად. მეშე ქართული ღვინოს ყიდი, რომც არ უყურებდე ტელევიზორს. ის ცირო რა პროდუქტის რეკლამა კეთდება რა. საუბრობდით ბიზნესია თუ ხელოვნება და შევთანხმდით, რომ არასწორია, როცა ამბობ, რომ კონკრეტულად ბიზნესი თუ რა თქმა უნდა პრეტენზია გაქვს, რომ მაღალი დონის იყოს ის ყველაფერი, რასაც აკეთებ. ალბათ ეს ართულებს უფრო დავალებას, როდესაც არის კონკრეტული დაკვეთა, შესაბამისად ეს ავიწროებს ხო შემოქმედი ადამიანისთვის მიმართულებებს, იმიტომ რომ გიწევს, რომ კონკრეტულად ამ ხაზით იმუშაო. და თან გინდა, რომ იგრძნობოდეს საკუთარი ხელწერა, ჩანაფიქრი, რომელიც გაქვს. და უნდა გათვალო ისიც, რომ საბოლოოდ მისია შესრულდეს და რაც შეიძლება პოპულარული გახდეს. ო, ძალიან ბევრი პრობლემა. რაღაცაზე ფიქრიგინდა ძალიან თავიდან. მაშინ აი ცოტა რომ გავამარტივოთ ეს შეკითხვა. წინასწარ თუ ხდებით ხოლმე რა არის ის რის გამოც მაგალითად იგივე ეს მაგთის რეკლამები განსაკუთრებულად შეუყვარდა ხალხს, ხო? არა პროდუქტი ვთქვა თვითონ, არამედ რეკლამაც და უკვე მეორე პროდუქტი. აი მუსიკალ უფროს თუ უსმენთ, გური მოვიდა უკვე, ხო? თუნდაც ამიტომ რომ იცი რა არის აი ამ სერიიდან პირველი იყო აი ქვევრების აკადა ეგამს ეს რეკლამა და მაშინ ა თბილისში ფესტივალი შედგა ევროპული რეკლამის და ჩამოვიდნენ თერმოსოფლიდან სპეციალისტები და მე პრინციპში ესე არ ვფიქრობდი მაშინ არ იმაში ამ კონცეფციას ამ ხრივ არ უკეთებდი და იმათ მოხდეს რომ სოფლიოს რეკლამებში არის ნიველირება, ანუ შვედურ რეკლამას, გერმანულს, რაღაცა დანიურს ერთმანეთსგან ვერ გაარჩევ. და ამ რეკლამაში არისო ნაციონალური რაღაცა სახეო, ანუ რაღაცა ეროვნული თვისებები, რაღაცა, ანუ ფაქტურა, ხო, რაღაცა და ეს არისო ამითია მნიშვნელოვანიო და მაშინ გამოიმარჯვა ამ რეკლამამ იმითიო, რომ ამას აქო რაღაცა ნაციონალური თვისებაო, რაც რეკლამაში დაიკარგა. ხო და მერე დავიწყე აი ამ იმითი გაგძელება და რაღაცნაირად მივყვებოდი ამ თემას და მივხვდი მერე რომ მართლა ესეა რა, შენ თუ შენი არ გამოიყენე, ეხლა იმ შვედს რა თუნდა შვედურად გაკეთებული რაღაცა ესე გაპრანჭული ლამინირებული რეკლამა, ხო? ჩურჩხელა მაგალითად. ხო, ჩვენი სიმდიდრე არის ის რა ჩვენ გვაქვს და რაც ჩვენია, ხო? იმა თავისი აქვს და გქონდეთ თავისი. ისე თქვენ შემთხვევაში ჯერ მუსიკას წერთ და შემდგომ გამოსახულებას არა, რა თქმა უნდა, არჩევთ, ანუ თუ პირიქით, ესეც საინტერესოა. ერთდროული ის არის, ესე. ერთად ხდება რაღაც ერთიანი პროცესია. მე უკვე რაღაცას ვიღებ, უკვე ვიცი ვისთან მე რომელ კომპოზიტორთან ვიმუშავებ. ნუ ეხ დამოკიდებულია ვის როგორ ძალია, ეხა ეს დიდი ხანი თბილისში არისო და ვერ ვკონტაქტობდით, მაგრამ ეხა ეს მიშამ დინარაძის გაკეთებულია და აქ მთელი დრამატურგია ფაქტიურად გადატანილია მუსიკაზე. ეს არის უფრო სოციალური რგოლების იმიდან, რა ქვია, თემიდან და ну, албат ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ რა ადამიანმა თავისი თავი ამოიცნოს, არა რეკლამაში, ვთქვათ, როცა რომელიღაც გმირთან შეიძლება აიგივებ და შენ თავს უფრო ყურადღებით უყურებ, უფრო გაინტერესებს და ისევ აი ამ თემას გავაგრძელებ, რომ ქართველმა უნდა დაინახოს ის ქართველი, რა. მე შეიძლება ალბათ ბევრი ვერ მიიღებს ამას, მაგრამ მე არ მომწონს ეს რაღაცა უძახი რაღაც ლამინირებულ რეკლამებს, სადაც რაღაც ძალიან გადაპრანჭული ტიპები დადიან რაღაც. და კოპიოს აკეთებენ ამერიკული ან ევროპული ისე რა ქვია, ხალათები და ფლეიტებზე უკრავენ. ეს ჩემთვის რაღაცნაირად არ არის რეალური და ხო, იდეას ვარამეში უნდა ეძებო ალბათ და არა რაღაცის ხელოვნურად შელამაზებაში. ისედაც რეკლამაში დევს ეს, რომ რაღაცა უნდა შეალამაზო, მაგრამ ძალიან არ შეიძლება ამ ზიაკეთება. თქვენთვის ყველაზე საყვარელი ქართული რეკლამა თუ შეგიძლია დაგვისახელოთ და ასევე უცხოურიც საინტერესოა.
მანამდე ვიტყვირო ყველა რეკლამა რომელსაც ხედავს ჩვენი მაყურებელი არის არაკომერციული მიზნით გაშვებული ეთერში აუცილებლად. ნუ ეხა ეს რეკლამა ეხა ძალიან პოპულარული გახდა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი სპარტი იდეაა და მოულოდნელი ფინალი არ გახდა რაღაცა და ყველა ამფრაშას ეუბნებოდა ხოლმე მე რეკლამა. ახსენე. შეიძლება თქვენ კითხვას გადავახდი, მაგრამ ეხა დათოა იაშვილი ახადა. ბოლომდე რაღა თვეები გავიდა ეს ამ რეკლამამენტია იტრიალა და ბევრმა არ იცოდა რომ ეს დათო იაშვილია. და ყველასთვის აღმოჩენა იყო იმდენად ისინდენად შეიცვალა და ისეთი ტიპი გახდა. ხო, ნუ ის გახდა, ვის ჩვენება გინდა და ნამდვილი წემსი გახდა. იმიტომ რომ მართლა იქ ჩავრჩით და ვიყავით რამოდენიმე კვირაში. იქ ავიღე. ხო, სადაც სხვადასხვა სადაც კლიპს ვიღებდი ხომ იქ ჩარჩენელები ვიყავით ბოლომდე ყოველთვის. იქ ავიღე ხტებოდით. ეგეც იყო ერთ-ერთი მიზეზი რომ კარგი გამოდიოდა ალბათ. ხა, ნუ ცხოვრობდით იმით, რასაც ვაკეთებდით. ეს ის არის, რომ ჩვენ კამერისაკით ვიდექით და ბათუმში რამდენი ხანი? თან ბათუმში ვიყავით, ალბათ გადავიღეთ 4 დღე და ვიყავით თვე. იმიტომ რომ ისეთი ამინდები იყო, რომელიც ჩვენ არ გვაწყობდა. გადა იცით ბათუმში წვიმა რო იწყება და არ მთავრდება. აა, აღარ ასე. და ეკითხოს რომ დაუბრუნდეთ თუ შეგიძლიათ რომ გაგვიგოთ. იცით რა არის, მე ძალიან გამიჭირდება ქართული რეკლამის ვინ რაღაცის დასახელება, იმიტომ რომ ვიღაცა ისეთ წრეში ვარ და ისეთ ხალხთან მეგობრობ, ვისთან არ შეიძლება რომ ვინც არ უნდა თქვა ან ჩემი მეგობარია ან იმის გაკეთებული. ყველაზე მაგარი რეკლამა არის, მე თუ მკითხავ ძალიან ქართული ჩაი. კომუნისტების პროსტო რეკლამა რო არ არსებობდა, ეს სულ იყო. გახსოვს? კი, კი. აი, ყველაფერი გაითიშა, დენი აღარ იყო და ერთადერთი რამეენი თუ ქალაქში გვერდა მოედანზე ძალიან ქართული ჩაი არ დამოუწყდება. აი, საერთოდ რო აღარ ქონდა არც სინათლე, სანთლებზე რო ცხოვრობ, ეს ცოცხალი იყო. იქა ვაგზლიდა რო გამოდიოდი, იქაც იყო. ჩაიც იყო და ლუდიც იყო სხვათაშორის. რაღაცები იყო რა დარჩა. რუსულად ეწერა პივა. პივო. კი, და ესე ციმციმება. ხო, აი კიდე მუსიკას რაც შეიძლება, აი მეც რომ მიმშავია რეკლამაზე, არის მაგალითად რომ შენელუდები გამოსახულებას და უკვე არსებულ გამოსახულებაზე წერ მუსიკას. ხო, აი ეს შეიძლება, აი ესეც საინტერესოა, აი მაგალითად. რაც შეიძლება, ეს ჩვენ მაგთის კლიპს იქ სიმღერა დაიწერა. ჯერ და მერე უკვე ვიღებდით კლიპს, მაგრამ ძალიან ბევრი მაგთის რეკლამა სხვათაშორის უკვე გამზადებული, დამონტაჟებული მომდიოდა ხოლმე და მე შე რა შვებიც რომ ყველა აქცენტს ჭრას არეკლამოს გესმის აქცენტებს ადებ უკვე რო არსებობს ეს ან პირიქით მე შენ მიცემო მუსიკაზე რეჟისორი ჭრის ისე რომ ის აქცენტები და აი შენ შემთხვევაში როგორ არის და შენ როგორ გიადვილდება გირჩევნია ნახო და იდეაში ალბათ ძნელია სხვა კომპოზიტორების არ ვიცი იმიტომ რომ მე როცა წერო სარეკლამო მუსიკას მე თვითონ უკვე არსებულ დამონტაჟებულ მასალაზე რა თქმა უნდა რთული ეგ მეტრონომით უნდა სამზომზე დააჯინო ბარების რაოდენობა ნუ ეს უკვე ტექნოლოგიურ მხარეს გიყვები და ყველა ის აქცენტი ხა რეჟისორი იმ მომენტში თუ მუსიკა არ აქვს რიტმიკაზე არ ფიქრობს, გესმის? თავისთავად სადაც გამოსახულებას უხდება, იქ ჭრის. აი ახლა ეფლეს ახალ რეკლამას ვხედავთ. რეკლამა ნაკლებად არის პრინციპში ისეთი მუსიკალური ნომერია სტივანდერთან ერთად და შეიძლება ძალიან არ გინდოდეს რომ ვიღაცას აჩუქო ეფლის რამე, მაგრამ მიხვდე ამ სიმღერით რომ ისე გაახარებო გაიმეტა. რა თქმა უნდა. არაჩოლები ვანდრა დეისთან ერთად. აი ამ შემთხვევაში ვანდერი სხვა ყურება აღარ ჭირდება. ხმარო გესმის, ჯერთი იცი რომ ვანდერია, ხო? ერთხელ თუ ნახავ ამ რეკლამას დამთავრდა მე, ხო? რა თქმა უნდა, მე როგორი მაგარი ამია ჩადებული. სხვა სიმღერას რო გაიგო ვანდერის ეს რეკლამა გაგახსენდება. ხტები ეს მარტელია. აი ესე თუ ყოფილა, როცა იგივე აი კადრების ახქმა სრულიად შეუცვლია იმ მუსიკას თქვენთვის პირადად. საერთოდ შეცვალა, ანუ სულ სხვა კონდაც წარმოდგენილი, მაგრამ უკვე მუსიკასთან ერთად როცა ნახეთ, აბსოლუტურად სხვა შედეგი. მაგრამ იგივე აი რაზეც ვილაპარაკით, აი იმ ბარიერებიდან გამომდინარე, რომელიც ბევრი გაქვს რეკლამის კეთების დროს, მერე უკვე რო გადაიღებ მასალას და უკვე შეთანხმებული გაქვს ყველაფერი, იმის შეცვლა არ შეიძლება. ბევრჯერ მომდომები ესეთი მუსიკა გაუკეთებია იგივე დათოს, რომ მომდომებია საერთოდ სხვა რამის გადაღება, მაგრამ ნუ ეს რაღაცა ჩარჩოების გამო ამას ვერ აკეთებ. და მე რა მინდა დავამატო, რომ ყველა კომპოზიტორთან ვისთანაც აქვე მქონია ძალიან უჭირთ დამწყებებს განსაკუთრებით ესეთ პატარა მოცულობაში დრამატურგიის აწყობა და თან ამ მუსიკას უნდა ქვია ეს ჩეულ მარტო მელოდია არ არის, ის შემთხვევაში ეს თელი დრამატურგია, რაღაცა ამბავია. 30 წამში, 20 წამში უნდა მოყვი ამბავი. აი ამ პატარა მოცულობაში მუსიკით დრამატურგია ძართულია.
აი საქართველოს ბანკის რეკლამებს მე გამოვარჩევდი ჩემთვის ნამდვილად ასევე ერთ-ერთი საყვარელი რეკლამებია. სალომე კორკოტაშვილის ვოკალით. საქართველოს ბანკზე რადგან თქვით, ნუ სანტას რეკლამებიც არის, რაც ძალიან აიტაცა საზოგადოება. ო, ის ცეკვაზე აგებული. კი, ნუ იქ უკვე ყველაზე ცნობილი ჰიტებია გამოყენებული, მაგრამ ისეთ თანხმედრაში როგორც კი გაიგებ იმ მელოდიას, ხო რა თქმა უნდა შენი ასოციაცია და შენი ფიქრები ასოცირდებოდა საქართველოს ბანკთან, კაიშებოდა. იდეალური ვარიანტი იქნებოდა, მაგრამ ნამდვილად როცა მაგალითად ეს რეკლამები იყო, ყოველთვის ჩერდები და ნუ შეიძლება აყვეან. ეს მართლა кайციკლი იყო რა, მაგრამ წარმატებული მართლა შემიძლია ვთქვა. ნამდვილად, ნამდვილად. კი, კი, მე მგონი აგძელებენ, არ ვიცი, ხა რაღაცა ალბათ იქნება. კი, ეძებენ და თუ იპოვიან გააგრძელებენ ზალერად. ძალიან კარგი. თან ზუსტი დუეტი არ შეული რა. ძალიან კარგი დუეტი გამოვიდა საბოლოო ჯამში. ნუ იყო ნატახტარის ლიმონადი, სადაც ბრუნავს დედამიწა, ყველას ახსენდებოდა ეს. ცახნაგასი. გეოსალის რეკლამაში გამოდიდა ნიკამაჩაიძე და მისი მუსიკა და ასევე იყო ბილაინის რეკლამაშიც. კი, ხო, ბილაინის რეკლამაში აკეთებდნენ, ხო, ესეც ძალიან ისეთი იყო ვირუსული, შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ყურადღებას იქცევდა. ჩვენ გვაქვს სიურპრიზი, გვაქვს დაწერილი სიმღერა მაგთისთვის, რომელიც თვითონ დამკვიდრებისგან მოდიოდა, რომ იმ სიმღერას უნდა გავდეს, ოღონდ ის სიმღერა არ უნდა იყოს. ასე რომ მე მომიწია საკუთარი თავის ცოტა პლაგიატობა. რომ ჩემ თავს მომეპარაოდნა ინტონაცია, ჩაიწერა ეს სიმღერა ძალიან კარგი მუსიკოსებით და მე მგონი კაი სიმღერა. კი, ძალიან და იმედი გვაქვს რომ მალე როდისთვის ველოდოთ? ეს როცა მაგთი გადაწყვიტავს მაშინ. ეს დამკვეთისგან არის და ეს ჩვენ სიმღერა მზადდებოდა. აჰა. ახალი არის არ მოусმენია ჩვენ გარდა. აი აი რომ მითხარით რომელი მოგწონს მუსიკალურად ფორმებში აი ეს. ეს აი რაღაცნაირად ის ზუსტია მუსიკა და ამის გადაცემა ხელში რა. ემოცია მოდის. უწყვეტია, აბსოლუტურად. დრამატურგიაც აქვს, მაგრამ თითქოს სიმღერაა, მაგრამ როგორ დრამატურგია. ხო და ემ ხება ზუსტად განვითარება მუსიკა. ანუ პაუზებიც და ფრაზებიც ყველაფერი. სანკაი. ო, აქ ის შემთხვევა, როცა მარტო მუსიკაზე არ არის დამოკიდებული ან მარტო კადრზე და ორივე არის. ეს თითქოს ნამღერია ამ როლზე. აჰა, ზუსტად, ხო, ის. ხო, ხა ამ ამას რომ გაიგებ, რომ გახსოვს წელი გამოსახულება. ეხლა ეს რო არ უნდა სამზარეულოში ციყო. თუნდაც ამ ინტონაციით ნამღერი უკვე ამ რეკლამაზე მე. მაგრამ ისეც ხდება, აი ჩვენ თქვით, რომ აქ ისეა თითქოს ამ კადრებზეა ნამღერი ყველაფერი. ისეც ხდება, როცა პირიქით არჩევენ, არა ძალიან შეუსაბამო, ანუ ესეთი სტრატეგიაც არ მეყვარს ეს ხა ძალიან, რომ რაღაცას იღებენ ხიცს და მე იმას არგებენ რაღაც, ეს მე რაღაცნაირად არ ყოველ შემთხვევაში შეიძლება არ ხალხი ვიცი. უფრო იორგზაა რა იდეაში რა. მე მირჩევნია რომ ერთი ორგანიზმია. რეკლამას კონდეს ორიგინალური მუსიკა რა. მითუმეტეს ყავს ამდენი ნიჭიერი კომპოზიტორი, ამდენი ნიჭიერი ადამიანი, რატომ ავიღო ვიღაცის. სხვათა შორის აი ბოლო დროს სივრცეში ხარ ასაც ვაკვირდები, უკვე რაღაც კომპილაციური მუსიკა ძალიან ხშირად ხვდება და არც არის მე ეს რეკლამა იმდენად ფასეული მართლაც გეტყვი რა. იმიტომ რომ ავტორი მუშაობს კონკრეტულად იმ პროდუქტისთვის მუშაობს, იმ სივრცისთვის აკეთებს მუსიკას, გესმის? მზა როცა იღებ, რა თქმა უნდა ის ძალიან ბევრი უნდა ქნას რეჟისორმა რომ იმის თანხმედრა იპოვოს, იმიტომ არ არის იმისთვის დაწერილი, გესმის? ესე ახლა ფიქრობდი, აი თანხმედრაში რომ არისო ეგეთი რეკლამა, აი თუმცა ეს ფანტასტიკურია ძალიან, მაგრამ რაღაცა ვერ შეიძლება იყოს კიდე. ეს დისკოვერი. აი დათო შენ თუ გახსენდება და რაიმე ესეთი რეკლამა 22 სადაც თანხმედრაში არის. მე მაგალითად აი ხა მუსიკა. მე ვოლვოს რეკლამა ერთ-ერთი ძალიან საინტერესო. მე გაკეთებული მაქვს აუდის რეკლამა, გაკეთებული აი მოსკოვში ძალიან ბევრი რეკლამა მაქვს გაკეთებული რა. და ამახსოვს ისე რომ აუდის რეკლამაში იყო ცნობილი ისა რა ავტომობილი რა. ისეთ სახე ქონდა. ბიჭო, ვერ არის მუსიკა ვერ დავაჩინეთ ეს კეთე, იმიტომ რომ ისეთი დაძაბული იყო და ამ დროს აი ვანდამს ადევს ენიას სიმღერა თორცდები, სრულიად შეუსაბამოა, შეიძლება ერთი შეხედვით, მაგრამ
აქ ვანდამისახია შეუსაბო მე მგონი რა. ხო, აი ეს შემთხვევა. ეს შემთხვევა რომ ვერ მოარგე. ფაქტში ვიყავი ზუსტად. მოგიწევს ისე აიღო რამე გამიძახე. აი ვიცი რომ ესეთი ვიზუალი გქონდა. ახლო კადრიდან აი ნამდვილად ვერ წარმოვიდგენთ. რეკლამა თვითონ ძალიან მაგარია. ფანტასტიკური. ეს თვითონ ისეთი ეფექტია აგებული რომ ამას არ ჭირდება ისეთი აქცენტები რა. ინტერნეტ გაწონა სწორებულია თან და მე მგონი აი მუსიკა რო არ იყოს აჯობებს. ხო რა. არის შემთხვევები რომ ჯობია მუსიკა მუსიკის ქვეშა. აი ზოზა ჭინთვები თუ რა სიმღერა. ნაიკის რეკლამა მახსენდა. ჯონ ლენონის სიმღერა გამოყენებული და ყველა სახსოვს ძალიან ჯონ ლენონის ფანების გულიც ალბათ ნაიკმა მოიგო და ესეც ერთ-ერთი ესეთი ნაბიჯი იყო. ყველაფერი გაცვლილია. ზე როცა ვარსკვლავს იღებ მე თვითონ ესეთ ვარსკვლავს როგორც აი ხა ჯონ ლენონის სტივ ანდერი ხო? იქ თავისთავად გასაგებია, იმიტომ რომ მილიონობით ადამიანის ასობით მილიონობით როცა ჯონ ლენონს ვლაპარაკობ და ანდერზე რა. აქ უკვე თვითონ რეკლამის გმირები აწყობენ მელოდიას. ეს თვითონ იდეა აწყობილი მე იმაზე, რომ უნდა შემოვიდეს მუსიკა, ხო? ბეთჰოვენი სოდა. კაშკირექს. ეს ფოტოშოპი შეიძლება პირეთში მინდა მოუყვე, ჩემი რეკლამის იდეა და მე მგონი უკვე აღარ მოიპარავი ნახა GDN-ში ვიტყვი რა. აბა, ისმე. მომიდა თავში Coca-Cola-ის რეკლამა, აი ამ ბეთჰოვენის ოდასთან დაკავშირებული, რომ სიმფონიური ორკესტრია დირიჟორებს ბეთჰოვენის ოდას და უკვე გასულია ოდის სიმღერას და იქიდან კულისებიდან ბოთს გააღებს კოკაკოლისას მუშაც და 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 დამპარამ და ოლვეს კოკაკოლა კარგია და ჩვენი იდეა არის ისე კოკაკოლა ვახსენეთ და ბოლო შეკითხვა იქნება ეს ალბათ როდესაც გიწევს სერიის შეთავაზება ეს კიდე ალბათ განსაკუთრებული სირთულეა იმიტომ რომ შეიძლება ერთი რეკლამა გამოვიდეს კარგი მაგრამ მე ამ ხას რომ მიყვები თან არ უნდა გახდეს მოსაბეზრებელი ალბათ და კიდე უფრო ართულებს ხო ესეც რა თქმა უნდა სერიის კეთება უფრო რთულია იმიტომ რომ გათვლილია რაღაცა ეფექტზე რომელიც პირიქით უნდა ავიდეს მაღლა და არ უნდა ჩამოვიდეს და ყოველი შემდეგი უნდა ჯობდეს წინას და ერთი რასაც ბოლოს განსაზღვრავ მუსიკაზე ვლაპარაკობდით მაგრამ ყველაზე მთავარი რეკლამაში არის იდეა რეკლამაში არსი არის იდეაში თუ არის კარგი იდეა მერე შესაბამისად ის გამოსახულება და ის მუსიკა მუშაობს იმ იდეაზე რა და და ბევრად მარტივიც შეიძლება იყოს, როდესაც იცი რომ იდეა მომგებიანია. არც გამოსახულებამ და არც მუსიკამ ხელი არ შეუშალოს ამ იდეის სწორად მიწოდებას იმამდე. ამ შემთხვევაში მაყურებელი დავარქვა თუ მომხმარებელი, როგორც გიდათ ისე გავაკეთე. ის ხა დაგჩენია რომ ბევრი წარმატებული რეკლამა გისურვოთ. ხო და მე მომენატრები ვარ, შეგვიყვეთ. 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 შეგვიყვეთ და გავაკეთე. ესეთი ლოგიკური მგონი დასასრული არასდროს არ ყოფილა, იმიტომ რომ არავის არ გაუკვირდება თუ ვიტყვი რომ რეკლამის დროა და დავბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ.